მეგობარმა ჩამომიტანა აფხაზეთიდან ეს მიწა 10 წლის წინ გადაღებაზე იყო ჩემ მეგობარი და ეს მიწა ჩამომიტანა და მე ეს გემი პარკში ერთჯერად პარკში მქონდა და მე გადავიღე აი ამ სუვენირში გადავიღე და გემი ესე დამტროული გემი და ზღვის მაგივრად აქ მიწა და დამტროული გემი და ეს მე თვითონ ჩვენ დავბრუნდებით ჩემი შულებისთვის გავაკეთეს და რომ ახსოვდეთ სულ ასევე ჩემ შულებს და შულიშულებს როცა მეყოლებია მინდა რომ ეს კონდეთ ეს და ეს იმედი დაბრუნების იმედი არასოდეს მოშლოდეს არცერთ დევნილს ჩვენ დავბრუნდებით ამ სულის კვეთებით აღზარდა შვილები აფხაზეთიდან დევნილმა რეჟისორმა ნონა ვიკანმა. პუტინისეულმა ისტორიამ აფხაზეთსა და ცხინვალთან მიმართებაში სხვა დევნილების მსგავსად ისიც გააბრაზა. ვიკანის თქმით, რუსეთის პრეზიდენტმა ამგვარი ცინიზმით ყველაზე დიდი ბომბი ესროლა საქართველოს. პუტინის ცინიზმის ქვეტექსტი იყო, რომ თურმე ოკუპანტები ყოფილან ქართველი ხალხი და ეს იგი რა გამოდის? აფხაზეთში იქ ვინც ვცხოვრობდით ჩვენ, ვინც ვცხოვრობდით მანამდე ჩვენი мама პაპანი, ჩემი მეუღლის мама პაპანი და ასე შემდეგ ისინი დაპყრობილები იყვნენ ქართველებისგან. ესე იგი ეს არის აი ამაზრზენი განაცხადი მტრისგან. არის მტერი, რომელიც გებრძვის იარაღით, ტანკით, მაგრამ არის მტერი, რომელიც ენით მოგსპობს. საქართველო ამ სამი დღის განმავლობაში, ამ განაცხადის განმავლობაში, მე ვფიქრობ, ყველაზე დიდი ბომბი ესროლა პუტინმა საქართველოს და განსაკუთრებით იძულებით გადაადგილებულ ადამიანებს. ცხინვალიდან დევნილი ჟურნალისტი თინა ყვაღინაძე ამბობს, რომ პუტინის განცხადება არაფერს ნიშნავს. ისტორია კი თავის სათქმეს ყოველთვის იტყვის. სახელმწიფო მოხელეები მოდიან, მიდიან, ისტორია თავის ასამბობს, ჩემო კარგო. ეხლა აღარ მახსენდება ერთ-ერთი გონი აბაევი, ეს ოსების ძალიან კარგი ისტორიკოსი, ეს პროფესორი თვითონ ამბობდა, რომ ეს კავკასიონის მთავარი ქედი წარმოადგენს საზღვარს საქართველოსა და რუსეთს შორის და რომ ამ საზღვრის წაშლის მცდელობა გამოიწვევს პერმანენტულ ომს ქართველებსა და ოსებს შორის. აი ამ საზღვრის წაშლის მცდელობამ გამოიწვია სწორედ ეს ომი და ისტორია თავისას იტყვის. ჩვენ გვაქვს ჩვენი ეკლესია მონასტრები, ჩვენი სიძველეები, ჩვენი გათხრები კიდევ მიმდინარეობს და ჩვენ ხო ვიცით ვინ ვართ, რა ვართ და საიდან მოვდივართ. ამდენად პუტინის განცხადება ჩემთვის მაგალითად დიდ არაფერს ნიშნავს. ნიშნავს იმას, რომ უკვე 29 წელია ჩვენ დევნილობაში ვიმყოფებით. პუტინის განცხადებას არასერიოზულს უწოდებენ სხვა დევნილებიც. პუტინის არ ამიგჯერავთ. მე არაფერი არ ამჯერავთ პირადად. ვсё, მეტი პასუხი ეგ არის ყველაფერი. აი ეს რომ სოფლიოს აგებინებს დამახინჯებული ისტორიას უკვე ამაზე. ბიჭო, მთელი სოფლიო გადაკიდებულია მაღაზიაზე. პირში ეუბნებიან რომ არისაო და კიდე არისლის თავისას და რა უნდა ელაპარაკო ეგრეთ ადამიანს. აქ დაბადებულია გაზრდილი კაცი კასპის რაიონში და საქართველოს ამას უშურება და სხვა რაღაც უნდა რაღაც უნდა ელოდე იმისგან. არავინ არ დაუჯერებს, არც რუსი დაუჯერებს, არც ერთიერი რომ თქვის რომ ლაპარაკობს. ამ ხელა თანამდებობის კაცმა რომ ასე თვლით გას წარმოუდგენელია. აი აფხაზეთიდან ხართ თქვენ და როგორ ცხოვრობდით იქ თქვენ და აფხაზები და აი ისტორია თქვენ როგორ იცოდეთ? კარგად ცხოვრობთ ერთმანეთს, ძმურად ვიყავით. რო ინფორმაცია მიეწოდა მსოფლიოს, ფიქრობ თუ არა რომ გავლენას მოახდინეს? ეხლა ამ ხელა თანამდებობის კაცი რო იტყვის, მაგრამ ტყვილი რო არის, არ ამგონია რომ გავლენა მოახდინეს. ეს ყველა მიხვდება. რა თქმა უნდა, ფეხი. თუ გაქვთ ინფორმაცია აფხაზეთში როგორ ისწავლება საქართველოს ისტორია, ან თქვენ თუ გაქვთ კონტაქტები იქით? არა მაქვს არანაირი კონტაქტი. აი აფხაზ მეზობლებთან ერთად როგორ ცხოვრობდი და თუ ფიქრობდნენ ისინი რომ სხვა ქვეყნის შვილები იყვნენ თქვა? მანამ იქ ვიყავით, კარგად ვიყავით ერთმანეთში და ახლა უკვე რა ამდენი ხნის კონტაქტი არ აქვს თავის. დაანგრია საქართველოს და ხალხის ლაპარაკობს თავის თავზე. პოლიტიკოსები ისტორიას ისე ამახინჯებენ, როგორც აწყობთ. ასე ეხმაურება პუტინის განცხადებას ისტორიკოსი ელდარ მამისთვალაშვილი.
პოლიტიკოსები ისტორიას ისე ამახინჯებენ, როგორც საწყოთ. ეს საყოველთაო ცნობილი ამბავია. ან იქიდან არჩევენ ხოლმე ისეთ ფაქტებს, რომელიც მოწყვეტილია აი ისტორიული დინამიკისაგან. თვითონ პუტინისთვის არის სამგებიანი. ეხლა აი მე რას გულისხმობთ, ის რაც მან თქვა, ეს არის იმ სეპარატისტებისათვის ნათქვამი, ის აფხაზეთში ვინც არიან სეპარატისტები, იქ მარტო აფხაზები არ არიან, სხვათა შორის სხვებიც არიან აფხაზების გარდა სეპარატისტები, აი მათი გულის მოსაგებად და საკუთარი ისეთ აგზნებული აი ამ ტალღაზე, რომ საქართველოში შეურაცხყოფა მიაყენეს მათ ლიდერს, მათ ბელას და აი მათ გასაგებად თქვა, რომ ეხლა არ ჩათვალოთ მე რახანდაც, ესე იგი ქართველობას არ უწესებ აი ამ შეზღუდვებს და ამას და ამას, მაგრამ იცოდეთ, რომ ჩვენ ისტორია კარგად ვიცით, რომ სინამდვილეში ქართველები რას აკეთებდნენ. არავითარი გენოციდი ქართველებს აფხაზეთისათვის არასოდეს არ მოუწყიათ. ეს არის თითიდან გამოწოლილი. ეს პატარები აფხაზეთსა და აგვისტოს ომის შემდეგ საკუთარ სამშობლოშივე დევნილობაში დაიბადნენ. თუმცა კარგად ახსოვთ, რომ ისინი დაბრუნდებიან, აუცილებლად დაბრუნდებიან აფხაზეთსა და ცხინვალში.